სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა პრესკონფერენცია, სადაც კერძო სექტორმა, კონკრეტულად კი ღამის კლუბებმა, დაწესებული შეზღუდვების შედეგად მიღებულ ზარალზე და ფინანსურ პრობლემებზე ისაუბრეს. ანუკა ჯოხაძე ესწრებოდა პრესკონფერენციას. სწორედ ის გვერდება პირდაპირ ეთერში. ანუკა, აქვს თუ არა სექტორს კონკრეტული მოთხოვნები ამ შემთხვევაში მთავრობის მიმართ? ბექა, ელექტრონული მუსიკისა და საკლუბო სცენის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა პრესკონფერენციას ცოტა ხნის წინ დაასრულეს, გაჟღერდა კონკრეტული მოთხოვნები და საჭიროებები ინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან. მათ უკვე მიმართეს საქართველოს მთავრობას დაახლოებით ერთი თვის წინ კონკრეტული 4-პუნქტიანი გეგმით. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ამ ინდუსტრიამ ერთ-ერთმა პირველმა შეწყვიტა საქმიანობა ჯერ კიდევ პირველი ლოკდაუნის დროს. დახურული ტიპის კლუბებს საქმიანობა დღემდე არ განუახლებია, თუმცა ღია ტერიტორიებზე მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ზაფხულის პერიოდში საქმიანობა განეხორციელებინათ, თუმცა ეს მიმართულება სექტემბერში დაპაუზდა. უფრო მეტ დეტალს უკვე ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებს და იმ ძირითად მოთხოვნებზე, რომლითაც სექტორმა მთავრობას დაახლოებით ერთი თვის წინ მიმართა საქართველოს კულტურისა და შემოქმედებითი ინდუსტრიის ასოციაციის წარმომადგენლისგან დავით ლეჟავას გამოვისმენ. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მინდა კითხოთ იმ 4-პუნქტიან გეგმაზე, რომლითაც საქართველოს მთავრობა სექტორმა ერთი თვის წინ უკვე მიმართა. ჩვენი გეგმა არის ამ ინდუსტრიების გადარჩენა, აღდგენის და შემდეგ უსაფრთხო გახსნის გეგმა. მოიცავს 4 პუნქტს და 4-ვე არის სუბსიდირების პუნქტები, რომლებიც არის იჯარა, კომუნალური გადასახადები, ყველაზე მნიშვნელოვანი ტექნიკური და შემოქმედებითი პერსონალის ჰონორარები და შემდეგ სწრაფი ბოლო პუნქტი არის სწრაფი ტესტების მეშვეობით უკვე ინდუსტრიის გახსნა გაზაფხულის ბოლოდან, უფრო ფართო მასშტაბიანი, როდესაც ფესტივალების სეზონი იწყება. თუ გამოვიდნენ კონტაქტზე ამ ერთი თვის განმავლობაში, შესაბამისი უწყებები თუ იყო კომუნიკაცია მათი მხრიდან? ეს კომუნიკაციები ასევე მინდა კითხოთ განვლად თვეზე. ამა თვითის განმავლობაში ჩვენ გვახსოვს, რომ საქართველოს მთავრობამ კონკრეტული ინდუსტრიების დასახმარებლად გადადგა შესაბამისი ნაბიჯები. გვაინტერესებს თქვენ შემთხვევაში თუ ისარგებლეთ რაიმე საღის საშეღავათო პერიოდებით, მხარდაჭერით ან ასე შემდეგ, და ასევე მინდა გავიხსენოთ თბილისის მერის შეთავაზება საკლუბო ბიზნესს ზაფხულში, როცა მათ გამოთქვეს სურვილი, ესე ვთქვათ, რომ დაეთმოთ თავიანთ ბალანსზე არსებული შენობები და ღია ტერიტორიები. თუ ისარგებლეთ ამ შეღავათ? ისრა მერიამ პრინციპში ზაფხულში სერიოზული დახმარება გაუწია ამ სცენას, როდესაც მათთან კომუნიკაციაში მოხდა ურთიერთობა შრომით უსაფრთხოებასთან და მათთან მუშაობით შევძელით ერთი თვის განმავლობაში მიგვეცა საშუალება ღია სივრცეებისთვის, რომ ჩაეტარებინათ ღონისძიებები და რაღაცნაირად ეს აგვისტო როგორც ასეთი მნიშვნელოვანი თვე აღმოჩნდა. არცერთი კლასტერი არ წარმოშობილა ამ ივენთებში, უსაფრთხო და კარგად ჩატარდა. რა შეიძლება ითქვას, საქმე ეს ინდუსტრია სრულად გაჩერებული არის. ანუ ის შეღავათები, რასაც მთავრობაც თავაზობდა სხვადასხვა წარმომადგენლებს, სხვადასხვა ბიზნესებს, მეტნაკლებად გამოუყენებელია. ნუ აი საშემოსავლო გადასახადი საერთოდ არ აქვს, იმიტომ რომ საერთოდ დაკეტილი ხარ. გადავადება რაღაც სესხების რაღაც პერიოდი იყო, მაგრამ ჩვენი ჩატარებული კვლევის მიხედვით 85% ბიზნეს ერთეულები დღესაც იხდიან იჯარას, მაშინაც როდესაც დაკეტილები არიან. მართალია არა სრულ თანხას, მაგრამ ყველა იხდის იჯარას. მინდა კითხოთ ზარალზე. მესმის, რომ კონკრეტულ რიცხვებზე საუბარი ამ გადმოსახედნად რთულია, მაგრამ ჩვენ ვხედავთ 10 თვეს ამ პერიოდის განმავლობაში საკლუბო ბიზნესს არ უმუშავია და თუ შეგვიძლია თუნდაც მიუღებელ შემოსავალზე ვისაუბროთ. ამ პერიოდის განმავლობაში რა შემოსავალი შეგეძლოთ მიიღოთ და რა ვერ მიიღეთ? ანუ რა რიცხვებზე შეგვიძლია ვისაუბროთ? ეგ ვერანაირად ვერ დავთვალეთ, იმდენად დიდი ციფრი არის. ვერაფრით ვერ დაითვალა. ჩვენ შემდეგ დავიწყეთ დაგვეთვალა, თუ რამდენი გვა გადასახადებში გადახდილი 2019 წელს და პირველივე 4 თავარ მოთამაშეს გადარიცხვები, რომელიც ჩვენ დავთვალეთ, უკვე 10 და 10ობით მილიონებს. ანუ ეს ინდუსტრია იმსახურებს, როდესაც მას ყველაზე ძალიან უჭირს, მიიღოს რაღაც დახმარება მთავრობისგან და გადარჩეს. და ასევე მინდა კითხოთ საომავლო გეგმაზე. იმ შემთხვევაში თუ არ დაკმაყოფილდება ის ძირითადი მოთხოვნები, რაც სექტორს აქვს, რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები? რას აპირებთ? როგორ აპირებთ შემდგომი თვეების განმავლობაში არსებობას?
ჩვენ ალბათ მაგადაწყვეტილებას მივიღეთ კვირის ბოლოს, ყველა ვარიანტში ეს ფორმატი გაიზრდება ადამიანების რაოდენობის მიხედვით. ანუ დღეს მხოლოდ 15-მდე ინდუსტრიის წარმომადგენელი იყო ჩვენთან ერთად, ესენი იყვნენ კლუბების, ბარების მფლობელები. სავარაუდოდ ერთი კვირის მერე შევიკრიბებით ისევ და გადავწყვიტეთ ალბათ უფრო ფართო მასშტაბიან აქციებს. და ბოლოს კითხოთ ღამის ეკონომიკის პროექტზე, რომ არ კითხოთ, ისე მე მგონი ვერ ჩაივლის ჩვენი ინტერვიუ. თუ მიიღეთ გარკვეული, ასე ვთქვათ, დახმარება ან მხარდაჭერა, გარდა იმისა, რომ პანდემიის დასაწყისში ჩვენ გვახსოვს, რომ ამ მიმართულებით კვლევა ჩატარდა, თუმცა დღემდე ჩვენთვის უცნობია, ვინ მიიღო ამ კვლევაში მონაწილეობა. გარდა ამისა, თუ მიიღეთ რაიმე სახის მხარდაჭერა ამ პროექტისგან, რომელიც რეალურად კონკრეტულად თქვენი სექტორის საჭიროებებზე დაყრდნობით შეიქმნა. კვლევა ჩვენ ჩავატარეთ დამოუკიდებლად, რაც მერიამ გააკეთა. ჩვენ კვლევაში მიიღო სადღაც 75-მა სხვადასხვა ბიზნეს ერთმეულმა და სადღაც 150-მა არტისტმა და პროდიუსერმა. რაც შეეხება დახმარებას, მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ქალაქის მერია იყო და ბატონი ანდრო ბასილაია პირველი ადამიანი, ვინც პირველი ჩვენივე შეხვედრაზე გაგვიცხადა, რომ ის აღიარებს ელექტრონულ მუსიკას როგორც კულტურის ერთ-ერთ ნაწილს და საკმაოდ სერიოზული დახმარება გაგვიწია აგვისტოს განმავლობაში, მათ შორის ჩვენ ასოციაციას, რომელიც იღებდა მონაწილეობას ამ United We Stream საერთაშორისო პროექტში, ასევე სხვადასხვა ღონისძიებებს. ჩვენ მათთან ესეთი სამუშაო პროცესი გვაქვს და იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი კიდევ გაგრძელდება. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო ინტერვიუსთვის. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა დღის განმავლობაში შევეცდებით, რომ სხვა კონკრეტული ბიზნეს სუბიექტების პოზიციაც მოვისმინოთ იმ ზარალთან დაკავშირებით, რაც მათ კორონავირუსის პანდემია მიაყენა. შესაბამისად, ამ მიმართულებით უფრო მეტი ინფორმაციის მოსმენა საქმის კურსის მაყურებელი უკვე შემდეგ გამოშვებაში შეძლებს. ბექა, მადლობა. ეს ანუკა ჯოხაძე იყო.